ჩამოყალიბდა ეს ასოცირება, ძალიან მოწესრიგებული, ძალიან ყოველნაირად ხელშეწყობა. ძალიან დიდ მადლობას უხდით ერთიანების გენერალურ დირექტორს ხაჩა ქავთარაძეს ასეთი შემართებისთვის. რამდენად ხშირად ესწრებით ჩვენს მიერ ჩატარებულ ღონისძიებებს? თითქმის ყოველ სემინარზე ვესწრებით ქალაქს. Сто истинов ჩვენს საიტს შედასერაფთან. კი, კი, ვიცით, რომ სარგებლობთ ყოველ. ეს რამდენი მომხმარებელი ზანდები? გაზეთი ჩვენ ხოლმე მომხმარებელი და ჩვენი კითხველები ძალიან აინტერესებს კითხულობენ. რას გისურვებთ სამომავლოდ? სამომავლოდ გისურვებთ ესეთი შემართები გელღაწოთ, გეშრომოთ, მომავალი თაობა აგენდარდოთ ყოველდღიური განაცხადებული და კულტურული. ძალიან დიდი მადლობა.